ცხადია ჩამოთვლილთაგან მესამე ჯგუფს განეკუთვნება ხელოვნების ციკლის საგნები, რომლებიც რეფორმამდელ სკოლაში წარმოდგენილი თითქმის არც იყო. Ну, თუ არ ჩავთვლით, მეოთხე კლასამდე, პირველიდან მეოთხე კლასამდე პატარებისათვის განკუთვნილ სიმღერისა და ხატვის გაკვეთილებს, რომლებსაც ფუნქცია საერთოდ დაკარგული ჰქონდა. რაც შეეხება ლიტერატურას, ის დეკლარირებული კი იყო, როგორც სიტყვის ხელოვნება, მაგრამ ისევე ისწავლებოდა, როგორც სხვა ეგრეთ წოდებული ჰუმანიტარული ციკლის საგნები, მაგალითად ისტორია, ანუ მეცნიერება წარსულის შესახებ. მოდი დავსვათ ასე კითხვა: მაინც რა არის მხატვრული ლიტერატურა და სად უნდა მიეჩინოს მას ადგილი? მხატვრული ლიტერატურის არსის შესახებ უთვალავი გონივრული მოსაზრებაა გამოთქმული წარსულში, ახლაც გრძელდება მასზე მსჯელობა და ალბათ კვლავაც გამოითქმება. მოდით გავიხსენოთ რამდენიმე მათგანი. ილია ჭავჭავაძისთვის მწერლობა ხალხის ჭკუა, გონება, გრძნობა, ფიქრი, ჩვეულება და განათლების ხარისხია. იაკობ გოგებაშვილისთვის უმდიდრესი სალაროა, რომელშიც მრავალთა თაობათა ძვირფას განძივით შემოუნახავთ საუკეთესო ნაწარმოებნი ხალხის გონებისა, უმაღლესი და უკეთილშობილესი გრძნობანი გულისა. დიდი რუსი მწერლისა და მოაზროვნის ლევ ტოლსტოისთვის წერლობა ადამიანთმცოდნეობაა. მეოცე საუკუნის გამორჩეული ქართველი ლიტერატურათმცოდნის გურამასათიანის განსაზღვრებით მწერლობა არის ერის სულიერი რაობის უპირველესი ემანაცია. თანამედროვე პოპულარული ქართველი პროზაიკოსების შეხედულებებით თუ დავინტერესდებით, აღმოვაჩენთ, რომ მაგალითად დათო ტურაშვილისთვის ნამდვილი ლიტერატურა სწორედ ისეთი გენიალური სიმარტივეა, რეპორტაჟი რომ ჰგონიათ. მწერალი კი რეალურსა და ირეალურ შორის ზღვარის გამქრობი, ყველაზე დიდი და ყველაზე კეთილი ჯადოქარია. თეონა დოლენჯაშვილი ლიტერატურის მთავარ, სხვათაგან, მაგალითად ჟურნალისტიკისაგან განმასხვავებელ ნიშნად ალტერნატიული ლიტერატურული სამყაროს შექმნას მიიჩნევს, რომელიც იმავე დროს რეალური ცხოვრებიდან იკვებება და ფესვები, რა თქმა უნდა, რეალურ ცხოვრებაში აქვს ღრმად გადგმული. ლიტერატურა საკუთარ თავზე ლაპარაკიცაა. მისი კვლევის საგანი ადამიანია და პირველ რიგში ლიტერატურა სწორედ პერსონაჟია. ახლა ამით დავამთავრებ ციტირებას და აღვნიშნავ იმასაც, რომ არ შეიძლება არ დავეთანხმო აი ამ ციტატებით გადმოცემულ აზრებს. და ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ შემოქმედის მწერლის მიერ შექმნილი ეს ალტერნატიული თუ ირეალური, როგორცაც უწოდებთ, სამყაროს წვდომა საჭირო და არა მხოლოდ გაცნობა. ესე იგი, აქვე იჩინა თავი პრობლემა მკითხველისა. რამდენადაც ამა თუ იმ ენაზე შექმნილი მხატვრული ნაწარმოების გაცნობა შეუძლია ყველას, ვინც ამ ენაზე წერა-კითხვა იცის. მაგრამ ყველა, ვინც მხატვრულ ტექსტს კითხულობს, ვერ აღიქვამს და ვერ აფასებს მას, როგორც სიტყვის ხელოვნების ნიმუშს. სამართლიანია კულტურის ფილოსოფიის ცნობილი მკვლევარის ნიკო ჭავჭავაძის აზრი იმის შესახებ, რომ იმას, ვინც ლიტერატურული ნაწარმოების ფაბულისტიკით ვერაფერს ხედავს, ვერ მივიჩნევთ რასაკვირველია სრულფასოვან მკითხველად. აქვე უნდა გავიხსენოთ მეოცე საუკუნის გამოჩენილი გერმანელი მწერლისა და მოაზროვნის ნობელანტი ჰერმან ჰესეს თვალსაზრისი უსულგულო უგულისყურო კითხვა იგივეა, როგორც თვალწარმტაც ბუნებაში, ბუნების წიაღში თვალახვეული სიარული. რა აზრი აქვს ლიტერატურის ისტორიის ცოდნას, თუ კი ჩვენს მიერ წაკითხულმა ყოველმა წიგნმა არ მოგვანიჭა სიხარული და ნუგეში ძალა და სულიერი სიმხნევე? ყოველი მკითხველი მხატვრულ თხზულებაში იმას აღიქვამს, რისი აღქმის უნარიც გააჩნია, რაც დაფუძნებულია მის პირად გამოცდილებაზე, ინტერესებსა და მისწრაფებებზე. სწორედ ამის დამადასტურებლად გამოდგება თანამედროვეების გამოჩენილი ფილოსოფოსის მერაბ მამარდაშვილის სიტყვები: ჩვეულებრივ ვკითხულობთ იმას, რაც ახლოს დგას ჩვენს სულიერ გამოცდილებასთან. ლიტერატურის გარკვეული ნაწილი, რომ ჩვენთვის დახურული რჩება,
უბრალოდ იმიტომ ხდება, რომ საკუთარ თავს ვერ ვპოულობთ იმაში, რასაც კითხვით მიღებული შთაბეჭდილება გვეუბნება. მაშასადამე წაკითხულის აღქმა ინდივიდუალურია და განპირობებულია მრავალი ფაქტორით, რომელთა შორის აი შეგვიძლია ჩამოვთვალოთ: ცხოვრებისეული გამოცდილება, ზოგადი განათლება, თემის, ან ეგრეთ წოდებული ფონური, ლინგვისტური, მეტაკოგნიტური, ტექსტის სტრუქტურის ცოდნაც. ამასთან დაკავშირებით არ შეიძლება არ გავიხსენოთ დიდი გერმანელი შემოქმედის გოეთეს თანდაბლობით გამორჩეული სიტყვები. იმის თაობაზე, რომ მან მთელი ცხოვრება, თითქმის 80 წელი, მოანდომა კითხვის შესწავლას, მაგრამ სასურველ მიზანს მაინც ვერ მიაღწია. ასევე დაუვიწყარია დიდი რუსთაველის სტრიქონები შაირობის და შეგვიძლია განვაზოგადოთ და ვთქვათ, რომ ზოგადად მწერლობის თაობაზე. შაირობა სიბძნისა ერთ დარგიო, ამბობს რუსთაველი, საღთოა და მსმენელთათვის დიდი მარგი, კვლა აქაცა ეამების, ვინცა ისმენს კაცი ვარგი. ნათელია, რომ გენიალური მოაზროვნე მეთორმეტე საუკუნეში აღიარებს მხატვრული ტექსტის აღსაქმელად მკითხველის მზაობის აუცილებლობას. კაცი უნდა იყოს ვარგი, სხვანაირად ის ვერ გაიგებს იმ შაირის არსს. ამ თვალსაზრისის გამოძახილად გვესაღება მეოცე საუკუნის მეტად საინტერესო ქართველი მწერლის ოთარ ჩხეიძის გამონათქვამი იმის თაობაზე, რომ მწერლობას, მის დონეს, მკითხველი, მისი მოთხოვნილება, გემოვნება, ერუდიცია განსაზღვრავს. მკითხველის როლისა და მნიშვნელობის საკითხი ტექსტის არსის დადგენაში მეცნიერულად იკვლია ამერიკელმა ლუის როზენბლატმა და დაასაბუთა კიდეც მათი უმჭიდროესი კავშირი მას ტექსტისა და მკითხველისა. როზენბლატის ეს ცნობილი ნაშრომი „ლიტერატურა როგორც კვლევა“ სწორედ ამას ეძღვნება. და ინგლისელმა რომანისტმა ვირჯინია ვულფმა კი იგივე საკითხისადმი თავის დამოკიდებულება იმავე საკითხისადმი აი მოკლედ და მკვეთრად აფორიზმივით გამოხატა: მკითხველი ცხელოვანია, მკითხვა კი ხელოვნებაა. სწორედ კაცი ვარგის სრულფასოვანი დახელოვნებული მკითხველი ადგენს ტექსტის მნიშვნელობას, ანუ სწოდება მის სულიერ შინაარსს, შიფრავს მხატვრულ სახეებს, შეიმეცნებს არა მარტო ტექსტს, არამედ მწერლის მიერ ნაგულისხმევსაც, ანუ ეგრეთ წოდებულ ქვეტექსტს. სწორედ ამას ცხადყოფს მკითხველებიდან და მკითხველებად და გადამკითხველებად გალაქტიონისეული დაყოფა ინდივიდებისა. ისიც აღიარებულია, რომ მეორენი, ანუ გადამკითხველები, გაცილებით ჭარბობენ პირველთ. აი ლიტერატურის სწავლება სწორედ ამ ვითარების შეცვლაზეა ორიენტირებული და გათვლილი. დასასრულ დასკვნის სახით უნდა ვთქვათ, რომ მხატვრული ლიტერატურა, ხელოვნების ერთ-ერთი უმთავრესი და უძველესი სახეობა, მისი შემქმნელი ხალხის კულტურის უპირველესი მახასიათებელიცაა. ამდენად მშობლიული ლიტერატურის გაცნობა შესწავლას მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს ადამიანის კულტურული თვითიდენტიფიკაციის საქმეშიც. ლიტერატურის, როგორც ხელოვნების თავისებურება, შემეცნებითი და ემოციური ასპექტების ერთიანობაში მდგომარეობს. ის ზემოქმედებას ახდენს პიროვნების ყველა უნარსა და შესაძლებლობაზე, კოგნიტურ, ზნეობრივ, კრეატიულ მახასიათებლებზე. ხელს უწყობს პიროვნების ხასიათის, ნებისყოფის, მსოფლმხედველობის ჩამოყალიბებას. ამდენად მისი სწავლების პროცესი სხვა სასკოლო საგნებისგან კარდინალურად განსხვავებულ მიდგომას მოითხოვს.